ცოტა ხნის წინ დასრულდა მეორე შედარებით მცირე ოპერაცია. უკვე ყველა ჭრილობიდან სისხლიდან ოკუპირებულია. პაციენტი კვლავ გადაყვანილია რეანიმაციის განყოფილებაში. მდგომარეობა მართალია მძიმე რჩება, მაგრამ ჰემოდინამიკური მაჩვენებლები სტაბილურია და გრძელდება ექიმების ზედამხედველობა 24 საათიან რეჟიმში. ამ ეტაპზე მხოლოდ პოსტოპერაციული მდგომარეობის მართვა არის საჭირო, რასაც რეანიმაციის განყოფილებაში განახორციელებენ. და მიუსამძიმრო გარდაცვლილი მოსწავლის ოჯახს, მის მეგობრებს, ახლობლებს, რაც შეეხება მეორე მოსწავლეს, მეორე ოპერაცია დასრულდა და დიდი იმედი გვაქვს, რომ ამ მოსწავლის სიცოცხლე საფრთხე აღარ დაემუქრება. სკოლა მაქსიმალურად თანამშრომლობს გამოძიებასთან, უკვე ამოღებულია ვიდეო თვალის მასალები. ამ ეტაპზე არც ერთი მანდატური არ ადასტურებს ამ ფაქტს, ასეო ვიდეო თვალით ამოღებულ მასალაში არ ფიქსირდება რაიმე ინციდენტი სკოლაში. კიდევ უფრო მეტი სიფრთხილით უნდა მოეკიდოს თითოეული სკოლა მისი მოსწავლეების ქცევას და მანდატური სამსახურმოც გაცილებით მეტი ყურადღება უნდა გამოიჩინოს.